საქართველოში მიწისძვრა მოხდა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სეისმური მონიტორინგის ცენტრის ინფორმაციით. მიწისქვეშა ბიძგების სიმძლავრე 3.2 მაგნიტუდა შეადგინა. მათივე ინფორმაციით ეპიცენტრი თბილისიდან 56 კილომეტრში იყო, დმანისიდან ჩრდილო-დასავლეთით 16 კილომეტრზე სოფელ მამიშლარში. ბიძგი 12 საათსა და 24 წუთზე დაფიქსირდა. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას დღის ამბებს. მოგესალმებით სახალხო დამცველის პირველი სამუშაო დღე და ასევე პირველი სარჩელი ახლად არჩეული დედაქალაქის მერის წინააღმდეგ, რათან ხადაუჯდა დედაქალაქის ახალ მერს თბილისის საახალწლო განათებები. საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ხაბეიშვილი კახა კალაძეს პროკურატურაში უჩივის. ის ამბობს, რომ მერია ტენდერის გარეშე გააფორმა ხელშეკრულება იტალიურ კომპანიასთან, რომელსაც საბანკო ანგარიშები მილანში აქვს. სააკაშვილის პარტია ბრალსდებს კახა კალაძეს, რომ პირდაპირი შესყიდვის წესით ილუმინაციების შეძენა კორუფციული გარიგებებით მოხდა. რამდენიმე წუთში საკრებულოს ოპოზიცია და ქართული ოცნება. მანამდე კი გეტყვით, რომ რამდენიმე წუთში ასევე თბილისის მერი კახა კალაძე პრესკონფერენციას გამართა ჟურნალისტებისთვის. მისი ბრიფინგის თემა საახალწლო პროგრამას შეეხება. რა სიტყვის კალაძე მის ბრიფინგს თქვენ მოისმენთ პირდაპირ ეთერში, რაც შეეხება მის წინააღმდეგ ნაციონალური მოძრაობის ბრალდებას, კახა კალაძემ განაცხადა, რომ თავად უფლებამოსილებას შეუდგა ნოემბრიდან. ეს ხელშეკრულება კი, რაზეც სარჩელი ლევან ხაბეიშვილმა დღეს პროკურატურაში შეიტანა, გაფორმებული იყო სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში, ანუ ნარმანიას დროს, და ეს მერის განცხადებით იყო სწორი გადაწყვეტილება. მოკლედ, კალაძე, როგორც გითხარით, ცოტა ხანში დღის ამბების პირდაპირ ეთერში, ასევე ჩვენი სტუმრები იქნებიან გადაცემის პირველ ბლოკში. თავად ლევან ხაბეიშვილი, რომელმაც შეიტანა პირველი სარჩელი დედაქალაქის ახლად არჩეული მერის წინააღმდეგ და ასევე ირაკლი ზარქუა სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე თბილისის საკრებულოდან და ქართული ოცნების წევრი. რა შუაშია კალაძე, როცა ხელშეკრულება ნარმანიას დროს იყო გაფორმებული? ამ შეკითხვას ცოტა ხანში დაუსვამ მე ლევან ხაბეიშვილს. მანამდე კი მოდით, ვიდრე ერთად ნახავთ, რა რეაქცია ჰქონდა დედაქალაქის მერს, როდესაც ჟურნალისტებმა ლევან ხაბეიშვილი უხსენეს, წაგიკითხავთ, რა თქვა მან. მან თქვა, რომ მარგინალები არ არიან მისთვის საინტერესოები. ეს იყო ჟურნალისტის შეკითხვაზე კახი კალაძის პასუხი, თუ რას ფიქრობს ის საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატის ლევან ხაბეიშვილის მიერ პროკურატურაში საჩივრის შეტანასთან დაკავშირებით. ლევან ხაბეიშვილმა, როგორც გითხარით, პროკურატურას უკვე მიმართა, თუ საშუალება გვაქვს და განათებაში ვიხდით 3 მილიონს, მინიმუმ ორჯერ მეც, რაც როდესმე გადაგვიხდია, რატომ არ აქვს ბიუჯეტს იმის საშუალება, რომ 1 ლარის და 18 თეთრის ნაცვლად სოციალურად დაუცველები გამოკვებონ, მაგალითად 2 ლარად და 5 თეთრად, ან 50 თეთრად. ამის შესახებ ლევან ხაბეიშვილი საუბრობს, როგორც გითხარით, ცოტა ხანში ლევან ხაბეიშვილი სააკაშვილის პარტიიდან და ირაკლი ზარქუა ქართული ოცნებიდან. ასევე ზუსტად 10 წუთში დაახლოებით, ან 5 წუთში კახა კალაძე საგანგებო ბრიფინგს მართავს სწორედ ახალ წელთან და საახალწლო პროგრამასთან დაკავშირებით. ალბათ უკვე ყვავს ჩვენ ხაზზე ლევან ხაბეიშვილი, მე მას 2-ოდე წუთში დაუსვამ პირველ შეკითხვას. მანამდე კი მოდით ერთად ნახოთ, რა რეაქცია მისცა კახა კალაძემ ლევან ხაბეიშვილზე ჟურნალისტის მიერ დასმულ შეკითხვას. ვინ კონკრეტულად, ვინ გადანაშაულა? ეს რომელია? წნევა რო ქონდა და რო ასულიერებდნენ მერიაში? როგორ მოხდა რომ შეირჩა იტალიური კომპანია, როგორ დაემთხვა რომ ეს ამ კომპანიას ანგარიშები აქვს მილანში? ძალიან მარტივი გამოსაძიებელი საქმე, რაზეც მარტივად უნდა დაგასცეს პროკურატურამ პასუხები. რაც შეეხება კახი კალაძის განცხადებას, რომ მან ფაქტობრივად გადააბრალა დავით ნარმანიას და თქვა, რომ თურმე ნარმანია მოიწია მილანური კომპანია, უხერხულია კალაძე პირად კონტაქტებს აბრალებდეს ნარმანიას მაშინ, როდესაც შესაძლოა საერთოდ რუკაზე ვერ იპოვოს მილანი დავით ნარმანიამ. ამიტომ გამოძიებამ გასცეს პასუხი, როგორ მოხდა ამ კომპანიის შერჩევა, როგორ ბჭყალებში დაემთხვა რომ ეს კომპანია არის მილანური და როგორ ხდება რომ სამჯერ მეტ თანხას ხარჯავთ, ვიდრე ოდესმე დახარჯული.
Maschese Levan Khabeishvili, Irakli Zarkua, da aseve Kakhikaladzis briefingi pirdapir etershi gaatsemis meore natsilshi ki sakhalkho damtsvelis pirveli samushao dghe da tavad Nino Lomjaria dghis ambebshi. Me Levans mive salmebi didi matloba rom khat chventan ertad. Levan, ra shuashia Kakhikaladze, am shekitqvit minda davitskhot chventan saubari, tu ki khelshekruleba romlis gaphormebis gamos tkuens